ჩარტერი რომ მოფრინდავს მაში როდესაც საჰაერო მიმოსვლა არის დაკეტილი ქვეყანასთან ეს ხელისუფლება ნამდვილად იცის ვინ არიან და ვინ ჩამოვიდნენ და თქვენ გთხოვდით და თქვენ კოლეგებს მიაქციოთ ყურადღება ერთ უმნიშვნელოვანეს დეტალს და ერთ უკვე უბრალოდ რომ ეს არ არის ის ადამიანი რომელიც უბრალოდ ადგებოდა და ჩამოვიდოდა თბილისში საქეიფოდ აქ ხელისუფლებიდან მიღებული სერიოზული გარანტიების გარეშე მისი მარშრუტი მათი დაგეგმილია მისი ადგილსამყოფელის გამის გასართობი და საქეიფო სასტუმრო სტამბასთან გადა